მოგესალმებით მეგობრებო. მე ჩვენ გვაქვს ტრადიციულად ტრენინგის დღე და უნდა გავიაროთ ჩვენი თემები, რაც ყველაზე მეტად აღებებს ჩვენს ახალ პარტნიორებს პირველ რიგში, ვინც გადაწყვიტავენ მუშაობს ჩვენთან ერთად და მეორე კლიენტებსაც, რა თქმა უნდა, ვინც ინტერესდება ჩვენი კომპანიით, ჩვენი პლატფორმით, ჩვენი აქციებით და ასე შემდეგ. ეს არის კითხვები, რომელიც სისტემატურად ისმება ჩვენი, ასე ვთქვათ, ახლობლებისგან, მეგობრებისაგან, ლიდერებისაგან, ხო, ვინც დაინტერესდა, დაინტერესებს ჩვენი პროექტი და ამიტომ ამ საკითხებთან დაკავშირებით რამდენიმე ტრენინგზე სულ ამაზე გვაქვს საუბარი. თუმცა შეგვიძლია რომ გავაფართოვოთ ეს თემა, უფრო მეტი შეკითხვები შემოვიტანოთ, შეგვიძლია დაწეროთ ეს შეკითხვები და ამ შეკითხვების მიხედვითაც გავიაროთ, ასე ვთქვათ, შედავებებზე პასუხები ვისწავლოთ, ხო? რა არის შედავება? შედავება არის, ну, ზოგადად კითხვა დასმული, რომელიც აინტერესებს ადამიანს, აქვს რაღაცა, ვთქვათ, ჭალებში ეჭვი, აქვს კიდევ შეკითხვა, რომელიცაც ვერ ყალიბდება რომ გახდეს ინვესტორი, და ამ შეკითხვებზე ჩვენ მუდმივად პასუხების, ასე ვთქვათ, მომზადებული პასუხები უნდა გქონდეს. არიან ახალი პარტნიორები, რომლებსაც ამასთან დაკავშირებით პასუხი არ აქვს და რა თქმა უნდა, მანეს უნდა იცოდეს. და თუ კი ეს პარტნიორები დღეს არიან ჩვენს ტრენინგზე, დეტალებში შეგვიძლია ავხსნათ, ვასწავლოთ, ხო, როგორი პასუხიდან გავცეთ ჩვენს პოტენციურ, ასე ვთქვათ, დაინტერესებულ აუდიტორიას, ხო? ესე იგი, Skyward Community არის პლატფორმა, რომელიც 2014 წლიდან მუშაობს. მე გახლავართ მზია კერესელიძე, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი ამ კომპანიაში. 2017 წლიდან. 2014 წლიდან მუშაობს კომპანია ოფიციალურად. ამ თემაზე რაზედაც არის დღეს საუბარი. ესე იგი, Skyward Community პლატფორმა არის ერთადერთი პლატფორმა, რომელიც მუშაობს ანატოლი ვინსკის 32% თავისი აქციების 32% გატარისა და გაყიდვისათვის. ერთადერთი პლატფორმა, საიდანაც კეთდება მისი რეკლამა, პიარი, ყველა ინფორმაცია ეძლევა მიზნობრივ აუდიტორიას და ასეთი ამის მეშვეობით, ამ პლატფორმის მეშვეობით, ადრე ერქვა Skyway Capitali, ეხლა Skyward Community ქვია, ნუ სახელი გადაერქვა და ამ პლატფორმის მეშვეობით ამ წლების განმავლობაში მუდმივად იყო მუშაობა სანქციო პაკეტების გაყიდვასთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ, რომ არის მიღწეული ძალიან დიდი შედეგები, იმიტომ რომ შედეგებს ჩვენ ვხედავთ სახეზე. რა არის ეს შედეგი? შედეგი არის ის, რომ დღეს გარდა ბელორუსიისა, გარდა მარინა გორკას ეკოტექნოპარკის ტერიტორიისა, სადაც არის აშენებული რამდენიმე სისტემა, 11-მდე სისტემა დატესტილია, სერტიფიცირებულია. უკვე ძალიან ბევრმა იცის, რომ ეს ადგილი არსებობს სპეციალურად როგორც საგამოფენო სადემონსტრაციო ცენტრი. ამის გარდა უკვე არის დაწყებული მშენებლობა დუბაიში, სარშაში, ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე, იქაც სატესტო პოლიგონის გაკეთდა, დაიტესტა იმ გარემოშიც ეს ტრანსპორტ სისტემები და უკვე 4 პროექტი ხელმოწერილია. ჩემი სუბიექტური და ობიექტური აზრია ის, რომ მე ვთვლი, რომ Skyward Community-ის პლატფორმამ უდიდესი როლი ითამაშა ამაში, გარდა იმისა, რომ ანატოლი უნიცკი მსოფლიო დონეზე თუ კი სადმე სატრანსპორტო გამოფენები იყო, ყველგან იყო ხოლმე მიწოლი და ყველგან თავისი ახალი ტექნოლოგიებით ჩადიოდა და აჩვენებდა მთელ მსოფლიოს, რას აკეთებდა, აქედან გამომდინარე იყო სწორედ, რომ 2018 წელში Windows დუბაიში ექსპოზე გატანილმა ჩვენმა ტექნოლოგიებმა, ანტოლინსკის ახალმა ტექნოლოგიებმა მოიპოვა დიდი პოპულარობა და დიდი ინტერესი გამოიჩინა ამ შემთხვევაში არაბეთის ქვეყნებმა და აქედან დაიწყო სწორედ ეს მშენებლობა ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე, აქედან დაიწყო დაინტერესება ახალი პროექტებით და ასე შემდეგ. ჩვენ ვინ ვართ? ჩვენ ვართ ინვესტორები, ჩვეულებრივი, რომლებიც შევედით ამ პლატფორმაზე, შევიძინეთ Skyward Community-ის მეშვეობით ანატოლინსკის ტექნოლოგიების წილი, იმიტომ რომ ეს წილი 32% იყიდებოდა და 15 ეტაპად დაყოფილი, ასე ვთქვათ, პროექტი, რომელიც ხორციელდება 2014 წლიდან დღემდე, მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილზე გადავყავს. ჩვენ ვართ სწორედ ეს აქტიური აქციონერები, ეს აქტიური პარტნიორები, რომლებიც ამას ვახერხებთ, ვაკეთებთ და კიდევ გვინდა რომ გავაკეთოთ მომავალშიც. ის პერიოდი, რაც არის დარჩენილი, მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილი და მე-15 ეტაპი, სადაც კიდევ არის რაოდენობა გასაკეთი დარჩენილი,
არ არის ცოტა, მაგრამ არც ბევრი არ არის და ეს არის ბოლო შანსი იმ ახალი ადამიანებისა, იმ ადამიანებისათვის, ვინც ბოლოს იგებს, რომ ასეთი უნიკალური საშუალება არის ინვესტირების ახალ ტექნოლოგიებში და შემდეგ უკვე გავა ბირჟაზე ჩვენი აქციები, ხო? ფაქტიურად ჩვენ, ასე ვთქვათ, თანამშრომლობთ Skyward Community-თან, ჩვენ ვართ გადამზადებული კადრი, პარტნიორები, ინვესტორებიც, ტრენერებიც, სპიკერებიც, რომლებიც ამ თემაზე ვმუშაობთ და კომპანია ამაში საშუალო პროცენტს გვიდის მოზიდული ინვესტიციების. ვართ ძალიან კმაყოფილი და რატომ ვამბობ ბრავლობიჩი, იმიტომ რომ მე არა ვარ ერთი და მარტო ასეთი არის საქართველოში დიდი გუნდი და სხვა ქვეყნებშიც. ეს ქვეყნები დაახლოებით 200-ამდეა, ძალიან ბევრია რეგიონი, სადაც ადამიანები თვითონ გახდნენ აქციონერები, მაგრამ რეკომენდაციას მუდმივად უკეთებენ ამ ტექნოლოგიების აქციებს, იმიტომ არის ძალიან საინტერესო და სარგებლიანი და მომგებიანი და ასეთი სახით არის სწორედ რომ ჩვენ ყავს ბევრი დაინტერესებული ჩვენს გარშემო ადამიანი. ამ ადამიანებს ჭირდებათ სრული ინფორმაცია, უტყუარი ინფორმაცია, სინამდვილე რა ხდება ამ ტექნოლოგიებში, სად ჩენდება, როდის და როდის მიიღებს სარგებელს. ყველაზე დიდი შეკითხვები, ბევრი შეკითხვები არის იმის გარშემო, მე რომ გავხდები ინვესტორი, როდის შეიძლება მივიღო სარგებელი თუ ტექნოლოგიებში გავაკეთებ ინვესტიციას $1000, ან თუ გავაკეთებ $10,000, ან თუ გავაკეთებ $100,000. მოგეხსენებათ, რომ არის კატეგორია ადამიანებს, რომლისთვისაც $1,000 ძალიან ბევრს ნიშნავს და არის კატეგორია, რომლისთვისაც შეიძლება $100,000 არ იყოს ბევრი და თმენის პროცესი საკმაოდ უფრო, ასე ვთქვათ, მარტივია მათთვის, ლოდინის პროცესი, ვიდრე ვთქვათ $1,000, რომ აქვს გადახდილი. ამიტომაც არის, რომ არის ბევრი შეკითხვები, მუდმივად შემოდის ჩვენთან ეს შეკითხვები და ამ ტრენინგების მეშვეობით, მეგობრებო, ჩვენ ვაკვალიანებთ ჩვენს სანაცნობო წრეს და ჩვენს აქციონერებს, რას ნიშნავს პლატფორმა, რომელზედაც თქვენ იყიდეთ ეს აქციები. ეს რა პლატფორმაა, რას ემსახურება, რამდენად მაქვს მე გარანტიები, რომ ამ პლატფორმაზე შეძენილი აქციები ნამდვილია და სინამდვილეს ექვემდებარება და ამიტომაც ამ თემებთან დაკავშირებით ყოველთვის გვაქვს ჩვენ შეხვედრები და ტრენინგები, ხო? ესე იგი, პირველი, რითიც საიდანაც მოდის ხოლმე ეს შეკითხვები, ის თქვენ მოგეხსენებათ, რომ არის ბევრი კომპანიები, მსოფლიოში 5000-მდე კომპანია, მე ვიძახი ძლიერ კომპანიებზე, რომელიც არის ცნობილი თავისი ინდუსტრიით, ეს არის ქსელური ინდუსტრიის სისტემებზე აგებული კომპანიები. რატომ არსებობს ეს ინდუსტრია, რატომ არსებობს ეს კომპანიები ამდენი ბაზარზე და დაახლოებით 50-60 წელს მოითვლის ალბათ ამ ინდუსტრიის ისტორია და რატომ 50 წელი? რამერად მოხდა ისე, რომ ამ ინდუსტრიამ დღემდე მოაღწია და თანაც ძალიან ბევრი ასეთი შეკითხვები, რით განსხვავდება ჩვენი კომპანია, მაგალითად თქვენ რასაც თავაზობთ კლიენტის პირით ვამბობ, ხო? SWC Skyward Community ტრადიციული MLM-ისაგან. Ну თუ ესეც არის ჩვეულებრივი MLM-ი, ხო? Ну MLM სისტემა გაგიშიფრავთ, რომ ეს არის ქსელური ინდუსტრია და თუ უფრო ღრმად შევალთ, ეს არის სარეკომენდაციო ინდუსტრია, რომელიც რეკლამის გარეშე ყიდის ნებისმიერ პროდუქტს. Ну ნებისმიერს არა, კარგ პროდუქტს, ხო? რეკლამის გარეშე. კომპანიებმა, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ რეკლამაში ფული არ ეხადათ, იმიტომ რომ რეკომენდაციით გაყიდული პროდუქცია ბევრად უფრო სწრაფად იყიდება და არის ყოველთვის მაღალხარისხოვანი. რატომ მაღალხარისხოვანი? იმიტომ რომ ადამიანი პირად რეკომენდაციას არ გააკეთებს, თუ ეს პროდუქტი არის არ არის მაღალხარისხოვანი, ხო? ამიტომ სარეკომენდაციო ინდუსტრიები ძალიან კარგად მუშაობს დღეს სოფიო ბაზარზე და ამიტომაც არის რა 5000-მდე კომპანია ამით სარგებლობს და მთელი ბაზარი, სოფიო მთელი პლანეტის ბაზარი აქვს მოცული. არის ისეთი ძლიერი კომპანიები, სახელებს არ დავასახელებ, იცი თქვენ, ცნობილი წლები რომ მუშაობენ, აკეთებენ ბრუნებს და ეკონომიკაში უდიდესი წვლილი შეაქვთ სოფლიო ეკონომიკის ბაზარზე, ხო? თუ ჩვენ ვაპარავთ ჩვენ კომპანიაზე დღეს, ეს არის Skyward Community, ხო? რას ვთავაზობ ჩვენ ბაზარს? პირველი რა არის? ადამიანს, რომელსაც ჩვენ ვესაუბრები, შეგვიძლია იგივე შეკითხვა დავუსვათ. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რას ვთავაზობთ ჩვენ დღეს ბაზარს? რა არის ეს, რასაც ჩვენ ვთავაზობთ? ეს არის ტექნოლოგიის თანამონაწილეობა, ტექნოლოგიებში თანამონაწილეობა ანატოლი იუნიცკის ინტელექტუალურ საკუთრებაში.
მეგობრებო, ძალიან იშვიათად ხდება ცხოვრებაში, რომ მოგეცეთ საშუალება უდიდეს დიდ კომპანიაში, ძლიერ კომპანიაში, თანაც იქ თუ არის ახალი ტექნოლოგიები, როდესაც მისი ავტორი ინტელექტუალური მესაკუთრია, მოგეცეთ საშუალება, თქვენ რაიმე შეისყიდოთ ისე, რომ მემკვიდრეობითაც კი გადავიდეს თქვენს, ასე ვთქვათ, თაობებზე, ხო? ამიტომ ადამე ჩვენ ვეკითხებთ, რა სთავაზობთ ჩვენ თქვენ ბაზარს? Რა არის ის ბაზარი, რასაც ჩვენ თავაზობთ? არის თუ არა ასეთი შემოთავაზებები კიდევ სხვა? არის თუ არა ეს ეფექტური? არის თუ არა მომგებიანი? არის თუ არა სარგებლიანი და ასე შემდეგ, ხო? და მეორე კითხვა, იოსაკის ფულადი ნაკადის კადრაჩი, რა პოზიცია გიჭირავთ თქვენ? შეიძლება არ დასახელოთ სიტყვა იოსაკის ფულადი ნაკადის კადრაჩი, მაგრამ კითხოთ, რა პოზიციაზე იმყოფები? თუ ადამიანი არის დაქირავებული და მას არასოდეს არ ქონია არც ბიზნესის ხრივ განვითარება, არც ინვესტიციების ხრივ და ასე შემდეგ, შესაძლებელია, რომ ისვის ძნელად გასაგები იყოს ეს თემა, ამიტომ უფრო დაწორლებით და უფრო ინტერესით უნდა აუხსნათ, ხო? არის კატეგორია, რომელიც ბიზნესის სფეროში არსებობს. ჩვენ ახლა გადავალთ კიოსაკის კვადრატზე, ფულის მოდინების კვადრატზე და ჩვენ იქ აგიხსნით, რას ნიშნავს ეს ნაწილები და შემდეგი კითხვა კლიენტთან არის ასეთი. გმობთ თუ არა თქვენ რაიმე წილს, თუნდაც კომპანიისას, რომელიც თვითონ არის მწარმოებელი. ესე იგი, თუ კომპანია მწარმოებელი არ არის, თვითონ ყიდულობს და ყიდის. წილის ფლობა და რაღაცა წილობრივი მონაწილეობა აქ შეუძლებელია, ეს უნდა იყოს კომპანია, რომელიც არის მწარმოებელი, შემქმნელი, საწყისი და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში შეგვიძლია თქვენ, თუ კი გექნებათ ამის საშუალება, ბირჟაზე მოიძიოთ აქციები, რომელთა შეიძლება რომელიმე კომპანიის თანამონაწილენი გახდეთ. ჩვენი შემთხვევა არის სწორედ ეს, როდესაც ჩვენ თანამონაწილენი ვართ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ანატოლი ინტელექტუალური საკუთრების ახალი ტექნოლოგიების მეორე დონის სიმებიანი ტრანსპორტის ინოვაციური ტექნოლოგიების თანამონაწილენი ვართ. ვინ რამდენს ფლობს ამ შემთხვევაში აქციებს და რა პროცენტით არის თანამონაწილე, ეს არის უკვე სხვა საკითხი, ხო? ესე იგი, ჩვენ თქვით, რომ 5000-ზე მეტია კომპანია. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა კომპანიები შეიძლება იყოს ესეთი MLM კომპანიები, ესე იგი, ქსელური კომპანიები, როგორ შეიძლება იყოს ბაზარზე? ეს არის მაგალითად ყველასთვის ცნობილი ბიოდანამატების კომპანიები, კოსმეტიკური საშუალებების კომპანიები, სისუფთავის საშუალებების კომპანიები და ასე შემდეგ, ხო? ეს არის პროდუქცია, რომელიც მზადდება და სხვათაშორისი აქვე ხალხს გაუსმენ, რომ მე მომხრე ვარ ამ ინდუსტრიის, იმიტომ რომ აქ არის ყოველთვის მაღალი ხარისხის პროდუქცია. არის ნატურალური, ეს არ არის სულ ქიმია და ასე შემდეგ. ამდენად გარანტია იმისა, რომ ადამიანი იყიდის უფრო უკეთეს, ვიდრე არის მაღაზიაში, ამის გარანტია ნამდვილად ყველას აქვს. კომასია. ესე იგი, გადავიდეთ ახლა რას ნიშნავს აი ეს კვადრატი, რომელსაც ჩვენ ლაპარაკობთ, ხო? დაქირავებული მუშაკის პოზიცია რა არის? აქვს სამსახური, ხო? აქვს ხელფასი და დამოკიდებულია დასაქმებელზე. სტაბილურობა არის თუ არ არის, მოდი თქვენ თვითონ გასაზრდოთ, ხო? როგორ შეიძლება იყოს სტაბილურობა დაქირავებულ სამსახურში, ხო? შემდეგი უჯრა, ასე ვთქვათ, მეოთხე დიდი ნაწილი აქვს იოსეფის კვადრატის, არის მეწარმე. მეწარმე სუბიექტი ნიშნავს, რომ აკეთებს ბიზნესს თვითონ ქმნის ამას, აქვს თავის საკუთარი სამუშაო ადგილი. საკუთარ თავზე მუშაობს, როგორც ფიზიკური პირი თუ როგორც იურიდიული პირი, ეს არის მისი გადასაწყვეტი. დამოკიდებულია ხარ თუ არა მოთხოვნილებაზე, საბაზრო მოთხოვნილებაზე, რა თქმა უნდა დამოკიდებულია რა მოთხოვნა არის და დროც გაქვთ, თქვენ როგორც გინდათ განაწილეთ, ფულიც გაქვთ. თუმცა შეზღუდულია შემოსავალი. რას ნიშნავს შეზღუდული შემოსავალი? პირობითი თავისუფლება, ასე ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ მეწარმე, რომელიც თვითონ აწარმოებს თავის საქმიანობას, თუ გაჩერდება, იმას ფული არ აქვს. ესე იგი, თუ მე რაღაცას ვაწარმოებ, ჩემს შემთხვევაში თუ მე გავჩერდი მუშაობა წინამძღავრ, მაშინ ეს მეწარმე არ არის, ეს არის მაშინ ბიზნესი, ხო? თუ დაქირავებული ყავს ხები, თუ დაქირავებული ყავს, ესე იგი შემოსავალი მეტი უნდა ქონდეს, კლასია. ამიტომ მეწარმე სუბიექტის პოზიცია არის, რომ მუშაობ და მაქვს ფული, არ მუშაობ და არ მაქვს. ამას ქვია შეზღუდული პირობები და გარდა ამისა შეიძლება იმუშაო 24 საათის განმავლობაში. აი მაგალითად აიღეთ პედაგოგი, აიღეთ სტომატოლოგი, თვითონ პაციენტს რაღაცა დრო ხომ უნდა დაუთმოს ექიმმა. თვითონ მოსწავლეს თუ ათ მოსწავლეს მშობლებს რა დრო ხომ უნდა დაუთმოს მასწავლებელმა, რეპეტიტორმა თქვა, ხო?
ხომ არ შეიძლება ღამეს ყავდეს მოსწავლე და ღამეს ყავდეს პაციენტი და ამის მიხედვით დროზე არის დამოკიდებული საბაზრო მოთხოვნა ეს ერთი, კონკურენცია ეს მეორე და დრო, რომელზედაც არის პირდაპირ დამოკიდებული მეწარმე სუბიექტი. თუნდაც აი ამ განხრით ხო კონკრეტულად, როდესაც ემსახურები ადამიანს, გნებავთ ჯანმრთელობის სფეროში და გნებავთ სხვა სფეროში, ხო? მესამე უჯრედი არის ბიზნესი. თქვენ გაქვთ ბიზნესი, თქვენი სისტემა და ხალხი მუშაობს თქვენზე. საქმიანი რისკები, რა თქმა უნდა, არსებობს, შემოსავალი უფრო დიდია, თავისუფლებაც უფრო მეტია. ეს რას ნიშნავს? როდესაც ბიზნესში თქვენ ქირაობთ თანამშრომელს, თქვენ თვითონ არ ახართ როგორც მეწარმე სუბიექტი დასაქმებული, ეს ნიშნავს, რომ თქვენ გაქვთ საშუალება გადაუხადოთ ხელფასი, დაიქირაოთ თანამშრომელი და შედარებით თავისუფალ დროს მოიპოვოთ ისეთი სისტემა გააკეთოთ, რომ პასუხისგებლობა ქონდეთ თანამშრომელს, რომ იმუშაონ, თქვენ გეკრემათ შემოსავალი და რა თქმა უნდა ბიზნესმენი ეს უკვე უკეთესი პოზიციაა. და მეოთხე არის ინვესტორი. ინვესტორი ვინ არის? ფული მუშაობს თქვენზე. როდა ფული სხვისია? როდა ფული სხვისია, მუშაობს გუნდში, ვოლატილობის რისკი მეტია, შეუზღუდავი შემოსავალია, ფინანსური თავისუფლებაა. ისე იგი, თუ ავიღებთ მაგალითად ინვესტორის პოზიციას, უნდა იყოს ძალიან დიდი თანხის მფლობელი, რომელსაც შენ დააბანდებ რაიმე კომპანიაში, ან რაიმე საქმეში, იქ ყველაფერი ბიზნესში აწყობილი გახ და შენთან მოდის ეს თანხები. თუ ჩვენ მაგალითად გვინდა ავირჩიოთ ბიზნესის სფერო, უკვე ვიცით რა არის მეწარმე სფერო, ვიცით რა არის ინვესტორის სფერო, ვიცით რა არის. ეხლა უნდა გავაკეთოთ შედარება, ვინ ვართ ჩვენ Skyward Community-ში. რას წარმოადგენს ინვესტორი? ჩვენ ხომ ინვესტორები ვქვიანთ, რომ ჩვენ ინვესტიციები გვაქვს გაკეთებული, ჩვენ გვაქვს ნაკეთი ტექნოლოგიების აქციების, არის უდიდესი ინვესტიცია, ჯერ რომ არ არის. ეს არის ხვალინდელი ბიზნესი, უკვე დაიწყო ჩვენთან ერთად, მაგრამ ეს არის მომავლის ბიზნესი და ამ მომავლის ტექნოლოგიებში ჩვენ გვაქვს თანამონაწილეობა მიღებული. ხო? ესე იგი, ჩვენ ვინა ვართ აქ? ეხლა უნდა განვიხილოთ სწორედ განსხვავება რა არის MLM-სა და SRC-ს შორის. რას ნიშნავს, რომ ვიყო მე Skyward Community-ის პარტნიორი და რას ნიშნავს, ვიყო მე ქსელური კომპანიის პარტნიორი, ხო? პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველას მოსწონს, ეს არის ტექნოლოგიების წილი, ნიშნავს, რომ შენ ფინანსები გენახება. ესე იგი, შენ თუ გინდა, რომ სადმე შეინახო ფინანსები, თუნდაც 1000 დოლარი და ბანკში წახვიდე, იქ შენახვასთან დაკავშირებით გეტყვით რა ინფლაცია, ასე ვთქვათ, რა ელის იმ თანხას, ამ შემთხვევაში ჩვენ ტექნოლოგიების წილში შევდივართ. ესე იგი, ტექნოლოგიებში დებთ ჩვენ საკუთარ ფინანსებს, რომელიც ინახება და იზრდება. იმიტომ რომ ეს ტექნოლოგიები უკვე მშენებლობის პროცესშია, ხო? დივიდენდები, რომელიც მოლოდინით ჩვენ გვაქვს, წელიწადში 20% იქნება გამოყოფილი დივიდენდებისთვის და როდესაც დაიწყება ამის გაცემა, იმის და მიხედვით ჩვენ პროცენტული თანაფარდობით ვარ წილში შესული, ისეთი პროცენტული თანაფარდობით მივიღებთ ჩვენ დივიდენდებს. მესამე, რაც ძალიან კარგია და ყველას მოსწონს, ეს არის მეგობრებო, მემკვიდრეობითობა. ესე იგი, ჩვენი ქონება, ჩვენი კაპიტალი, რაც გვაქვს შენახული ფულის სახით, იქნება თუ აქციების სახით, მემკვიდრეობით შეგვიძლია გადავცეთ ჩვენს მემკვიდრეებს, ხო? არსებობს დასკვნითი ეტაპები. დასკვნითი ეტაპები ნიშნავს ეტაპების სრულებას, დასკვნითი ეტაპები ნიშნავს შენებულობის დაწყებას, ახალ პროექტებს, ახალ ხელმოწერილ პროექტებს და ასე შემდეგ. ამ დასკვნითი ეტაპების დროს ანატოლი უნსკი თავის კეთილი ნებით ხშირად ამ წლების განმავლობაში აკეთებდა ხოლმე. უკან შესყიდვაც გაკეთდა, გადაცვლა გაკეთდა ტოკენებში, პენსიონერებში 75+ დანაცხოვრება მოხდა და პირველ 50,000 ადამიანზე მოხდა კიდე დანაცხოვრება. სრულიად პირველები რომ მოვიდნენ, აბსოლუტურად არაფერში, მხოლოდ იდეაში რომ ჩადეს ფული და რომ აღარ იყო თანაცვლი, არაფერი, არც ტექნოპარკი იყო, არც კი ბატონო იყო პროექტები, სკის იყო მისი ისტორია, მისი პიროვნული გამოკიდებულება ყველაფერს მაქვს, მაგრამ აქ დროს ენდო ადამიანს და გააკეთა დიდი ინვესტიციები, ეს ძალიან იშვიათია და ასე ვთქვათ, აქვე ვიტყოდი, რომ ძალიან მოგებიანია, ხო? ამ ადამიანებმა ნამდვილად მოიგეს, ვინც მაშინ ეს ინვესტიცია გააკეთა ამ გადასახედიდან, როდესაც ანატოლი უნიცკი 3 წლის წინ იყო ეს, მათ აუნაზღაურა თავიანთი ჩადებული ინვესტიცია, ვისაც უნდოდა რა თქმა უნდა რომ ეს თანხები აიღო, აუნაზღაურა 1.37 თან. მათი ნაკეთი აქციები და ასე ვთქვათ
საკმაოდ კარგი მომგებიანი წილი აიღეს. თუმცა ეს არ იყო დივიდენდები, ეს იყო ანდონიუსკის კეთილი ნება, რომელმაც გადაწყვიტა, რომ მათთვის ასეთი საჩუქარი გაეკეთებინა, ხო? აი ეს ნიშნავს დასკვნით ეტაპებს, როდესაც რაღაც ხდება დამფუძნებელი ყოველთვის სიახლეს და საჩუქარს უკეთებს ხოლმე თავის ინვესტორებს. და ყველა ინვესტორი, რომელსაც აქვს ინვესტიციები გაკეთებული და ნაკეთი აქციები, ისინი ყველანი არიან პასიურ შემოსავალზე. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია ქონდეს პასიური შემოსავალი რაღაცა პერიოდის შემდეგ, ეხლა ამ პროცესში შეგვიძლია მიმდინარე პერიოდში შემოსავალი ქონდეს, ოღონდ რა თქმა უნდა მუშაობით ბონუსების სახით, მაგრამ რეალურად ჩვენ პოტენციური პასიური ინვესტორები ვართ ყველანი, ხო? დღეს ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანმა იცოდეს ბაზარზე სად როგორ სწორად გააკეთო ინვესტიცია. ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ არის საჭირო, რომ ჩვენ ეს ყველაფერი აუხსნათ ჩვენ მომხმარებელს, რომ მათ იცოდნენ, რას ნიშნავს სწორი ინვესტიცია თუ არა სხვადასხვა კომპანიაში. ესეც რამდენად სწორი ინვესტიციას ვაკეთებ, ხო? თუ ჩვენ შევხედავთ აი ამ სქემას, დავაკვირდებით სლაიდზე, ხო? ქსელურ ინდუსტრიას ML-ებს ნამდვილად გავს, მაგრამ ეს არის კორპორაციული ქსელის წობა, როდესაც რაჩელება მეტი ადამიანი მონაწილეობს ამ PR კამპანიაში, თუ და ამას PR კამპანიას დავარქვით. თითოეული ადამიანი, ვინც გახდა ინვესტორი, ფაქტიურად არის შენი PR კამპანიის წევრი. ფაქტიურად გიკეთებს რეკლამას, ფაქტიურად აცნობს ინფორმაციას სხვებს ძალიან ბევრს, ხო? ეს პირველი რომ ჩვენ რა კორპორაციის ქსელური წყობა, მეორე ქსელური მარკეტინგის ელემენტებსაც ვიყენებთ, იმიტომ რომ ბონუსებია დაწესებული თვითონ ინვესტორთან საშუალო და ეს ძალიან მოწონთ, რატომაც არა, ხო? და კრაუდ ინვესტინგი არის სწორედ სახალხო დაფინანსების მეთოდი, როდესაც ხალხი აფინანსებს დიდ გლობალურ პროექტებს. დიდი და გლობალური პროექტები ნიშნავს, როდესაც არის მილიარდიანი პროექტები და არ უნდა მის მფლობელს რომ ერთ პიროვნულად ვინმეს ხელში გადავიდეს ასეთი პროექტი, თუმცა არიან ისეთი დიდი მეცენატები, ვისაც შეუძლია ამ პროექტების შესყიდვა ნამდვილად მილიარდებზე, მაგრამ მისმა, ასე ვთქვათ, მეპატრონემ, მისმა დამფუძნებელმა ამ პროექტის გადაწყვიტა სახალხო დაფინანსებით გაეკეთებინა ეს. ეს იყო ნამდვილად სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელსაც გვთავაზობს ამ ახალ პროექტებს, ეს ფაქტიურად ხალხს ეკუთვნის და პლანეტაზე რაც აშენდება რეალურად ჩვენი შვილების მომავლისთვის ხალხს უნდა ეკუთვნოდეს. ამიტომაც თითოეული ადამიანი, ვისაც ინვესტიციას აკეთებს ამ პროექტში, მან კარგად იცის, რომ ეს არის ხალხის საკუთრება და პლუს დაინტერესებაც არის დიდი, ხო? თუკი მონაწილეობას მიიღებ. რა პრობლემები შეიძლება მოაგვაროს ესვეცემ დღევანდელ მდგომარეობაში ქვეყანაში, ხო? სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტას ნამდვილად აკეთებს ეს არის ტექნოლოგიები, რომელიც შეუდარებელია სხვა ტრანსპორტთან, აბსოლუტურად შეუდარებელი. ყველა კუთხით, ნებათ უზარმაზარების კუთხით, ნებათ ეკოლოგიის კუთხით, ნებათ ფინანსური კუთხით, ნუ მოკლედ. აბსოლუტურად არის, ასე ვთქვათ, სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტის საშუალება, ხო? შემდეგ, სოციალური გარანტიები რამდენად არის? სოციალური გარანტიები ნიშნავს, რომ აქ ადამიანი ESC-ში რო შემოდის, ფაქტიურად ყოველდღიური დღე შეუძლია დაგეგმოს. მიუხედავად იმისა, რომ ცხოვრებაში დღეს ამ პირობებიდან გამომდინარე, თანაც საქართველოში ძალიან ძნელია წინასწარ დაგეგმრაიმე, ხო? აი აქ სოციალური გარანტიები ადამიანს ნამდვილად აქვს და შეუძლია სრულ. იმიტომ დაგეგმოს, რომ გარანტია ექნება, რომ აქედან ექნება შემოსავალი. თუკი აი ამ შემოსავალზე იგი იფიქრებს, რომ კონდეს ბონუსების სახით, ხო? ახალი სტილის საცხოვრებელი პირობები ნიშნავს, რომ ვინც ახალ ტექნოლოგიებთან არის შეხებაში, აი ჩვენს კომპანიაში, ფაქტიურად ამ ინოვაციებში სულყალგან სიახლეები და ახალი ინფორმაციები მისდის. ერთი ეგ არის, რომ განვითარება ხდება, მეორე არის სატრენინგო ნაწილი, მაღალ დონეზე გასავითარებელი, რომ განვითარდეს ჩვენი პარტნიორი და ასე შემდეგ. შემდეგ ნოოსფერული განვითარება. ნოოსფერული განვითარება დღეს ბევრ კომპანიაში რა შემოგთავაზებენ, თუმცა არის ისეთი კომპანიები, სადაც სიახლეები და ახალი ტექნოლოგიები შემოაქვთ, მაგრამ რაღაცა ინდივიდუალური მოხმარების. ნოოსფერული განვითარება ნიშნავს ზოგად განვითარებას ამ არამარტო ამ ტექნოლოგიებში, არამედ ზოგადად 21-22 საუკუნის ასე ვთქვათ სიახლეების შეცნობა, გაგება, განვითარება და შესწავლა. ხო? და მზა ბიზნესი.
აი ამ ნაწილზე ძალიან ბევრი შეიძლება ადამიანმა ილაპარაკოს, იმიტომ რომ დღეს მოგეხსენებათ, რომ არ არის მარტივი რომელიმე ბიზნეს ხელი მოკიდოთ და თუ ჩვენ დავაკვირდებით ჩვენს პლატფორმას, ხო? აი ნამდვილად ვხვდებით, რომ ამ პლატფორმაზე შეგიძლიათ ნახოთ ისეთი ბერკეტები, რომელიც თავიდან ბოლომდე უზრუნველყოფს თქვენი ბიზნესის კეთებას. თავიდან ბოლომდე არაფერი არ გაქვს გასაკეთებელი. არც გადარიცხვების სისტემა, არც ფინანსური ნაწილი. ყველაფერია მოყარებული ამ პლატფორმაზე. თუ თქვენ დააკვირდებით, უძლიერესი პლატფორმაა და თუ შეადარებთ რომელიმე სხვას, ხომ მიხვდებით, რომ ნამდვილად ეს არის აწყობილი ბიზნესი. და ამიტომაც აწერია აქ მზა ბიზნესი. გამზადებული ბიზნესია, მეგობრებო. ასეთი ლოზუნგი აქვს. ასეთი ლოზუნგი აქვს კომპანიასაც, აქ ასეთი ლოზუნგი, რომ იმუშავეთ არა იმისათვის, რომ შემოსავალი მიიღოთ, არამედ იმისათვის, რომ დაეხმაროთ ადამიანებს და მაშინ ფული თავისით მოდესო. ფული რეალურად თავისით ასეთ არ მოდის, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ მუშაობა ნამდვილად არის საჭირო, მაგრამ თუ ჩვენ იმისათვის ვიმუშავებთ, რომ განვითარება მივიწყოთ ამ პროექტს, ხო, ეს ნამდვილად მოხდება. რაიქო მოიხობი ამ თემას და კავშირი გამოდობის სისტემაში როგორ მიაღწია კავშირი გამოდობის სისტემამ, რომ გადასულიყო ამ ჩაოლებრივი ტელეფონიდან მობილურზე. არ დაჭირდა სწორჩორის დიდრო, მუშაობა ნამდვილად დაჭირდა, მთელი სამინისტროები მუშაობდნენ ამ თემაზე. მაგრამ ნელ-ნელა 93-იანებში 92 წლებში დაიწყო სწორედ ამ კომუნიკაციების ცვლილებები და გასაგებიობები დრო გავიდა, მის მერე 20 წელია გასული, მაგრამ მეგობრებო, მაშინათვე იყო ძალიან აქტუალური ეს თემა და ეს მობილური აპარატები, რომელიც უკვე ჯერ 10 კაცს ქონდა, მერე 20 და მერე 1000-ობი და მილიარდობით, ახლა ყოველას ოჯახში თვითონ ოჯახის წევრი და პატარა ბავშვიც კი არის ამის მოხმარებელი. აი ასეთი სახით გადავა სატრანსპორტო ტექნოლოგიები ახალ რელსებზე. ნამდვილად, როგორც ახალშობილისთვის არის საჭირო ეს ახალი სატრანსპორტო ტექნოლოგიები, ასე მოხუცებულისთვის აბსოლუტურად ყველასთვის და ყველაფერთვის. კომუნიკაციები, ინტერნეტიზაცია კომუნიკაციების და კოსმოსის დონეზე გადატანა ნამდვილად მოხდა არა 20 წელიწადში, არამედ სულ რამდენიმე წელიწადში და ასე მოხდება სატრანსპორტო სისტემებში ასეთი რევოლუცია.
რომელიც მოგვიდანს უნიკალურ ეპოქას, როგორც აი აქ ხდებოდა ტრანსპორტში, უბრალოდ მანქანების სრულება, ძველებური მანქანის ახლებური შეცვლა, ასევე იქნება რეგიონის სატრანსპორტო სისტემა ჩაანაცვლებს ახალი ტექნოლოგიები და ეს იქნება სიმებელი სატრანსპორტო ტექნოლოგიები მეორე დონის ინოვაციური გამოგონებით ანატოლი ომლიცკის. და რა თქმა უნდა, ჩვენი ინვესტორები, რომლებსაც ექნებათ აქ ინვესტიციები გაკეთებული, სატრანსპორტო ტექნოლოგიების თანამფლობელები იქნებიან. სწორედ მაგაზე ვმუშაობთ დღეს ჩვენ. ჩვენი ინვესტორები და ჩვენ ყველანი ვართ თანამფლობელები ამ ტექნოლოგიის და რა დროსაც არ უნდა იყოს მისი განვითარება, რა მასშტაბებშიც არ უნდა იყოს, რა ეპოქაშიც არ უნდა იყოს და რომელ საუკუნეში არ უნდა იყოს, ჩვენ ყოველთვის გვექნება წილობრივი თანამონაწილეობა ამ ტექნოლოგიებში, მეგობრებო, ხო? იმისათვის, რომ მაგალითად რა უნდა გავაკეთო მე იმისათვის, რომ მივიღო სარგებელი დღეს, სანამ დივიდენდები იქნება, სანამ გავა ბირჟაზე კომპანია, დღევანდელი შემოსავალი როგორ შევიქმნა, ხო? არაფერი რთული ამაში არ არის, ძალიან მარტივია, როდესაც აუხსნით ადამიანს, რომ 4 ადამიანი, რომელსაც ჩვენ აუხსნით იმ პროექტს, სადაც ჩვენ ვართ, ხო? უნდა გავწეროთ 3 თვის გეგმა და მიზანი მასთან ერთად. მიზანი ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია დაგვისაყოთ, რომ თუ თქვენ შემოხვალთ დღეს და გახდებით ჩვენი ინვესტორები, ფასდაკლებით შეგიძლიათ მიიღოთ 1-100 პაკეტი, ხო? 1-100 პაკეტი ნიშნავს დისკონტს, რომელიც იყო რამდენიმე წლის წინ. დღეს ეს დისკონტი აღარ არსებობს. მაგრამ თუ ჩვენ ვაკეთებთ ჯგუფს, რომელთან ერთადაც გვინდა რომ ვითანაშრომოთ გაიგოთ კომუნიტან, ამ ჯგუფში მონაწილეებისთვის 4 ადამიანისთვის ჩვენ ამის საშუალება გვაქვს რომ გავაკეთოთ, ხო? ამიტომ რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის? კვირაში 5 შეხვედრა და აქედან 4 რეგისტრაცია. ეს რეალურად ასე ხდება, მეგობრებო. ამ 4 ადამიანიდან არჩევანს აკეთებენ თითოეული ცალ-ცალკე. რა არის ეს არჩევანი? მაგალითად, ერთმა იყიდა $50 თვეში, გადაიხადა $50 პაკეტი და 15% დაგერიცხა თქვენ. მეორემ გადაწყვეტილება მიიღო თქვენი მოწვეული მეგობარია, მინიმუმ $100-იანი ასე ვთქვათ, განმარტება შეეტანა ერთთვის $100 და 15% თქვენ ისევ დაგერიცხა. ასეთი საკით 4 ადამიანიდან სხვადასხვა პაკეტი შეიძლება თქვა თითოულმა. ჩვენ შეგვიძლია დავიან გარეშოთ, რომ თუ კი თითოული ამ განმარტებას ამ თვეში შეიტანს, 15% გეკუთვნით თქვენ საშუალო, ამდენადაც მას გააგებინეთ ეს ინფორმაცია და $200 შეიძლება კვირაში გქონდეს ჩვენს პარტნიორ ინვესტორს, ხო? და თუ კი ამას დავთვლით ჩვენ თვეში, რამდენი შეიძლება იყოს? ერთ თვეში შეგვიძლია გავაკეთოთ აი ასეთი ორდული მაჩვენებელი. შეიძლება $800 და თუ კი ჩვენ ასეთი სტილით ვიმუშავებთ, $800 თვეში საკმაოდ დიდი ანაზღაურებაა, მეგობრებო. იმასთან შედარებით დღეს საქართველოში რა შემოთავაზებებიც არსებობს, ხო? რა შემოთავაზებებიც არსებობს. ესე იგი, ფაქტიურად რა გამოდის, რომ ჩვენ ყველანი ვიმყოფებით აი ამ 4 კვადრატში, ამ ჩვენი დამოკიდებულებები და ინვესტიციები და თუ გადავხედავთ დღეს საბაზრო ეკონომიკას და ინფლაციებს ევროპაში, თუ კი გადავხედავთ, მივხვდებით, რომ ისეთი დიდია ინფლაცია ბანკებში. ხო, თუ კი ჩვენ ინვესტიციას ვაკეთებთ SVC-ში $1000 და ამავე დროს პარალელურად ვაკეთებთ ინვესტიციას არა, ვაბანდებთ $1000 ვინახავთ ბანკში, ჩვენ შევხედავთ, რომ სულ ცოტა ხანში აქ ინვესტიციების დონე გაიზრდება და თქვენი $1000 გახდება 40000 წელს პლობელი და ბანკში 15% დაიკლო. უკვე არის ეს შედარება გაკეთებული, $150 დაიკლებს $1000. 23 წელსში შესაძლებელია რომ უკვე ჩვენი აქცია გახდეს $1 ტოლფასი, იცი თქვენ რომ $1 ტოლფასი უნდა გახდეს რომ გავიდეთ ბირჟაზე 23 წელს და მოსალოდნელი ინფლაცია სლოვაკეთში 20% შეიძლება გახდეს, იმიტომ რომ ფაქტია, მთელს ევროპაში არის უდიდესი ინფლაცია და ამაზე ყველა ლაპარაკობს. ყველა ვიცის ეს ამბავს. ესე იგი, რა ბედი ეწევა $1000 ინვესტიციას, რომელიც არის ბანკში და რა ბედი ეწევა, რომელიც არის SVC-ში. თუ SVC-შია თქვენი $1000 ინვესტიცია, ეს არის $40000 ტოლფასი და თუ თქვენ ბანკში გაქვთ ეს ინვესტიცია $1000 გაკეთებული, $320 ნაკლებია თქვენი თანხა. ზუსტად ერთ წელიწადში, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი არ ყოველდეს, სად გააკეთოს ინვესტიცია. ზოგადად აქციები ერთ-ერთმა გამოჩენილმა ინვესტორმა, მილიარდერმა უორენ ბაფეტმა თქვა ასეთი რამ: აქციები ეს არის ძალიან მარტივი.
ძალიან მარტივი პროდუქტი. ის რაც თქვენ აუცილებლად უნდა გააკეთოთ, უმაღლესი კლასის კომპანიის აქციები უნდა შეიძინოთ. იმ ფაზში, რომელიც ნაკლებია მის ნამდვილ ღირებულებაზე. აი ეს უნდა შეიძინოთ. კომპანიისა, რომელიც ფუნქციონირებს კეთილსინდისიერი და ნიჭიერი ადამიანების ხელმძღვანელობით. აქ არის უკვე ლაპარაკი ანატოლიონიცკიზე და ამის შემდეგ თქვენ გრჩებათ მხოლოდ ის, რომ ფლობდეთ ამ აქციებს მუდმივად. აი ამ წინადადებამ სხვათა შორის ძალიან დიდი მოახდინა ჩემზე გავლენა, იმიტომ რომ მე ვაკეთებ ზუსტად ამას წლების განმავლობაში 2017 წლიდან დღემდე. არც ერთი თვე არ მქონია მე აქციების შესყიდვის გარეშე. სულმა განმადების პაკეტები გახსნილი და მუდმივად ვიხდი ამ განმადებებს და ვამატებ და ვამრავლებ შემს აქციებს რაოდენობაში, სანამ არსებობს გაეროთ კონდიციები. სანამ არსებობს ეს 32%, სანამ აღვალშვენ კიდევ შანსი მეკუთვნეთ და გამოვიტეროთ. ფაქტურად შეგვიძლია რომ გავხსნათ განმადება ნებისმიერ თანხაზე და მუდმივად ვიხდიდეთ აი ამას ყოველთვიურად, იმიტომ რომ გავზარდოთ ჩვენი სააქციო პაკეტების რაოდენობა. აი ეს არის დავანდელი ჩვენი ტრენინგის ასე ვთქვათ, განსაკუთრებული ნაწილი, როდესაც ჩვენ ხვდებით რომ უნდა მივხვდეთ, მეგობრებო, უნდა მივხვდეთ რას მოგვიტანს ჩვენ ამ ტექნოლოგიების თანამონაწილეობა ხვალდაზე, რას მოგვიტანს, ამის მიხედვით ჩვენ მივხვდებით სამაგეთეთ ინვესტიციებს. რა თქმა უნდა, სერიოზულად უნდა შევისწავლოთ ეს ტექნოლოგიები, მაგრამ 2014 წლიდან 2022 წლამდე არის იმდენი დრო გასული. თქვენ ყველაფერი შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ პლატფორმაზე, ახალ ამბების არქივში და პირველი დღიდან რა ხდებოდა და რა კეთდებოდა ანატოლიონიცკის პროექტის გარშემო, ყველაფერს დათვალდეთ, ნახავთ გაეცნობით და ასე შემდეგ. ახლა პლატფორმის რეორგანიზაცია მიმდინარეობს. ყველაფერი განახლებული მასალები გვექნება იქ და უფრო მეტად ხელმისაწვდომი იქნება თქვენთვის ადამიანებს აუხსნათ ამ პროექტის შესაძლებლობები. ასე რომ დღეს ჩვენ ამით ტრენინგს დავასრულებთ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. შემდეგ ოთხშაბათამდე გეპშვიდობებით. ნახვამდის, კარგად წადებით.